Eurokavshiris წარმომადგენლობამ საქართველოში ფოტოგამოფენა სახელწოდებით ინტეგრაციის გზები გახსნა. Გამოფენა გორის უნივერსიტეტში გაიმართა. Წარმოდგენილი ფოტომასალა ევროკავშირის ძალისხმევით საქართველოში მიმდინარე სოციალურ, ეკონომიკურ და კულტურულ ინტეგრაციას ასახავს. Გამოფენა გორის უნივერსიტეტის სტუდენტებმა და ევროკავშირის წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. Za integrację skąd? To my pikropum, że wam dali 200 centarii gachteba, gorys uniwersytety sada, eurokawszyli sajem, chemzgon lubaszuli, co chyma uchtie to wisi samą wód. Გამოფენის გახსნა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენელი ბორის იაროშევიჩი ესწრებოდა. მისი განცხადებით ევროკავშირის სხვადასხვა პროექტების განხორციელებას უახლოვეს მომავალშიც გეგმავს. ეს არის მხოლოდ ერთი ნაწილი ევროკავშირის საქმიანობისა საქართველოში ასახული ამ ფოტომასალაზე. მოგახსენებათ ჩვენ სხვადასხვა პროექტებს ვუჭერთ ხარ საქართველოში. ამ ფოტოსურათებზე ასახული ის სურათები, რომ ძირითადად ეხება ადამიანურ ცხოვრებას. ფოტოგამოფენა გორის უნივერსიტეტში ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება.